შემდეგი კითხვა. ვინ უნდა მოინათლოს? ამაზე პასუხი შემდეგია. ყველა, ვისაც სწამს. თუ გწამთ, უნდა მოინათლოთ. არ უნდა მოინათლოთ მანამ, სანამ არ ირწმუნებთ. სწორედ ამიტომაც არ ვნათლავთ ბავშვებს. მანამ, სანამ იმასაც არ მიაღწევენ, როცა შეძლებენ თავად ირწმუნონ. ჩვენ გსურს, რომ მათ თავად მიიღონ ნათლობასთან დაკავშირებული გადაწყვეტილება. სხვა პირობა ნათლობისთვის არ არსებობს, გარდა იმისა, რომ უნდა გწამდეთ. არ არის საჭირო პირობის დადება იმასთან დაკავშირებით, რომ აღარასოდეს შესწოდავთ, რომ სრულყოფილი იქნებით. არც რაიმე კურსების გავლა საჭირო, არც კატეხიზმოს სწავლა, არც რაიმე განსაზღვრული ასაკი იმისათვის, რომ მოინათლოთ. არა, როგორც კი საკმარისად დიდი იქნებით იმისათვის, რომ ირწმუნოთ, შეძლებთ მოინათლოთ. ასეა წმინდა წერილის მიხედვით. ვინც მიიღო მისი სიტყვა, მოინათლნენ. სხვაგან წერია, სიმონმაც ირწმუნა და მოინათლა. და კიდევ, როცა ირწმუნენ ფილიპეს, რომელიც ახარებდა ღვთის სასუფეველსა და იესო ქრისტეს სახელს, ინათლებოდნენ მამაკაცებიც და დედაკაცებიც. ბევრი მაგალითის მოყვანა შეიძლება. ბიბლიაში აღწერილი ყოველი ნათლობა არის ის, რასაც მორწმუნის ნათლობა ეწოდება. ბიბლიის მიხედვით, ყველას, ვინც ინათლებოდა, უკვე სწამდა.